ამები დღეს ქუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ასს დაავადებაზე, ამბიოპიის შესახებ, თუ რა არის, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და რა იწვევს დაგვიანებულ მკურნალობას, რა გართულებამდე შეიძლება მივიდეთ. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე. მოგესალმებით, ბატონო თამარ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. გამარჯობა. ბატონო თამარ, პირველ რიგში ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რომ აუხსნათ, რა არის ამბლიოპია და როგორ ხდება, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი ძირითად შემთხვევაში? დიახ, ამბლიოპია არის ჩვენი ნეუროლოგიების ერთ-ერთი დაავადება, რომელიც წარმოადგენს მხედველობის ანალიზატორის ფუნქციის დაქვეითების ფონზე მხედველობის დაქვეითებას. ფუნქციური და არა ორგანული. ფუნქციური დაქვეითება. არის სამხრივი და არის ორმხრივი. დიახ. მიზეზი რა არის ძირითადად გამომწვევი? რა იწვევს ამ დაავადებას? ამ დაავადების ძირითად გამომწვევი მიზეზი ასე რომ ვთქვათ, აი კონკრეტულად რაღაცა მიზეზი რომ გარე ფაქტორი რაღაც იყოს, ესე არა. აი თვითონ თვალის ფუნქციის მოშლა, რომელიც დაკავშირებული არის აი შორსმხედველობასთან, ახლოსმხედველობასთან, ასტიგმატიზთან გართულებული მაღალი რისკის. გარდა ამისა ესეთი ფაქტორებია, რომელიც ხელს უშლის სინათლის მოხვედრას, ბადურა გასცე, სადაც ხდება საგნის აღქმა. ეს არის კატარაქტა, ანუ ბროლის შემურევა, ქონი, დანისვლა, ლიბრი. აი ეს მიზეზებია ძირითადად. არის ახალშნო პატარა ასაკიდან მოზრდილ ასაკამდე. ეს დაავადება ყველა ასაკში შეიძლება შეგხვდეს და იყოს. ძირითადად რა სიმპტომები თვლინდება? აი პატარა ასაკში არის თქვა სხვა ტიპის გამოვლენა, სხვა სიმპტომები და თქვა დიდ ასაკში როგორ უნდა მივხვდეთ? ფაქტიურად ორივე ასაკში ერთნაირად თვლინდება, მაგრამ აღქმა პატარა ასაკში სხვანაირად ხდება. ბავშვი ვერ აანალიზებს რა მოხდა ის სხეულში და ანუ მხედველობაში რა მოხდა, მაგრამ მოზრდილები უფრო ამასწრებიან იმით, რომ აი უჭირთ ადაპტაცია სიგნალიდან, რომ სინათლიდან სიგნალებში შემოსვლამდე მხედველობა დანისრულია, დაბინდულია, აი საგნის აღქმა არ ხდება სრულფასოვნად ბადურაზე და ამას ამჩნევი მოზრდილები და ბავშვები ამას აკეთებენ აი ფიზიკური შეხედულებით. იმ მხარეს ზოგავენ, რომელ მხარესაც თავშოთ, თუცა მხრივია, რომელ მხარესაც ვერ ხედავენ, თავს ატრიალებენ საწინააღმდეგო მხარეს, რომელი მხარესაც ხედავს იმ მხარეს, ან ტუტავს თავს, ხუჭავს, იმიტომ რომ უშლის ერთმანეთს, იმიტომ რომ სხვადასხვა მხედველობაა და ბადურაზე ერთნაირი აღქმა არ ხდება. და ამიტომ რო დაინახოს, ამას აკეთებს ბავშვი და მოზრდილი ამას არ აკეთებს. მოზრდილი პირდაპირ მეუბნება, რომ აი დაუშვით დაუფეით დამხედველობა, ან დანისრული მხედველობა აქვს. აი თორე მხედველობის ხრივ ერთნაირი ორივეში. დიაგნოსტიკა როგორ ხდება? რამდენად რთულია დადგენა და რას უნდა მიმართონ დიაგნოსტიკისთვის, როგორ ხდება? დიაგნოსტიკა საკმაოდ რთულია, ყველა პროცედურის გავლას საჭიროებს, აი თვალის გამოკვლევას რაც ჭირდება, დაწყებული მხედველობის სიმართლის განსაზღვრა, პერიმეტრი, ანუ მხედველობის ველის განსაზღვრა, თვალის სკერის განსაზღვრა, რეფრაქციის განსაზღვრა სკოპიურად და ყველანაირი გამოკვლევა საჭიროებს იმას, რომ ეს დიაგნოზი დაისვას. ანუ სინათლის შესვლას, სინათლის გზებზე რამე დაკვირვა ხომ არ არის ეს ოფთალმოსკოპიურად და ასე შემდეგ. ყველანაირი გამოკვლევა საჭიროა. გასაგებია. ხალბატონო თამარ, მკურნალობის რა მეთოდები არსებობს ამ შემთხვევაში, ამბლიოპიის დაავადების დროს? თუ საჭიროებს ყველა მედიცინას, ანუ როგორ ხდება საჭიროებს და თანაც დროულ და თანაც ადრე ასაკში დაწყება უფრო ეფექტურია ვიდრე შემდეგ. აი ძირითადად 6-7 წლის ასაკამდე, როცა ბავშვებიდან არის ეს დაავადება, 6-7 წლის ასაკამდე, როცა სანამდე დაასრულოს თავისი განვითარება, უნდა მოხდეს ამის მკურნალობა და 11 წლიდან 12 წლიდან ზევით უკვე სამწუხაროდ უშედეგოა ამის მკურნალობა. საუბედუროდ ისიც არის, რომ ამ შემთხვევაში სათვალეთ ასე უხეშად ვიტყვი, სათვალე კორექციაც არ ხდება.
სათავის არჩევაც ვერ ხერხდება. მკურნალობა რა მეთოდით მიმდინარეობს? ანუ როგორ ხდება მკურნალობა ადრეულ ასაკში? მკურნალობა ხდება, ანუ ბავშვთა ასაკიდან თუ ვიწყებთ, ძირითადი მკურნალობა არის ვარჯიშები, ვარჯიში, სპეციალური კომპიუტერული ვარჯიშია, აი მაგალითად ასეთი ფისუ არის, კატა, თათაკი აქვს, ყური, კუდი, ტანი და ეს ბავშვმა უნდა მოკრიბოს. ეს ვარჯიშია სპეციალური კომპიუტერული, ეს ერთი. კიდევ თუ ჩამხრივი ამბლიოპია არის, მაშინ ხდება მოქმედი თვალის დაბლოკვა, რომ ის არმაცი თვალი ქვია ის სხვანაირადაც. ეს არმაცი თვალი ამუშავდეს და ეს ხდება ან ახვევით, ახვევის მეთოდია, ან ქვია ხოლმე ახვევა ასე ვთქვათ, რომ გასაგებია იყოს უფრო. და ისა კიდე ან ხელოვნურად გამოთიშვა მხედველი თვალის, ეს მედიკამენტოზურად ატროპინის წვეთებია, რომელიც აფარქვევს გუგას და თვალი ხდება ზარმაცი, ხელოვნურად ზარმაცი. და ამ დროს ის მეორე თვალი მოდის მოქმედებაში და სხვადასხვა ძალიან კარგი შედეგებია. წელიწადში 4-ჯერ მაინც უნდა შესრულდეს ეს მკურნალობა, 11-17-მდე, 6-მდე ასაკამდე ბავშვებში. და ძალიან კარგი შედეგები მთავრდება თუ მიყვება მშობელი, თუ დროულად იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ თუ მე მოძილ ასაკში კეთდება ეს, ადრე აღარ მოხდება ის უკვე. გასაგებია. ხალხო, თამარ, მკურნალობაზე მინდა გკითხოთ, ანუ ეს სახში შეიძლება ჩვენი გავაკეთოთ, თუ ექიმი უნდა იყოს აუცილებლად ჩართული მკურნალობის პროცესში, დანიშნულებით პროცესში. ეს ექიმი თუ გავაკეთებს, ბევრად უკეთესია ექიმის მიერ შესრულებული, მაგრამ სახლის პირობებში შეიძლება. აი თუ ბავშვი დაგემორჩილება, რა თქმა უნდა, ბავშვს ასაკი ისეთია, რომ ცოტა უჭირს ეს ყველაფერი. აი არის სპეციალური ლენტები, ასე ვიტყვი, რომელიც აწებებს ქუთუთოებს ერთმანეთს და ბავშვს ფასს აღარ ახელს. და წებოა რა სპეციალური, ქუთუთოს აღარ ახელს და ის ზარმაცველი მუშაობს. ან კიდე ეს ახვევები რა, აუ მუშა თვალს ბავშვს და მეორე თვალით ავარჯიშებ, ან ხატოს, ან წეროს, რაც უნდა. ხალბატონო თამარ, ანუ რომ ვითხრათ, ადრეულ ასაკში თქვენ აღნიშნეთ, რომ კარგია მიმართვა ექიმთან და დროული მკურნალობა, რა ქართულება შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მიმართვამ ექიმთან პაციენტის მხრიდან ამ შემთხვევაში? დაგვიანებულმა მიმართვამ გამოიწვიოს ის, გამოიწვიოს, რომ დაკარგოს ადამიანის მხედველობა, რომ ბოლომდე დაკარგვა ხდება, მაგრამ კვეთზე დაქვეითება თითქმის ნულის დონემდე და გაზარმაცებული თვალი მერე იხრება გარეთ. იწვევს სიერნის. ვიზუალურადაც არასასიამოვნოა, ელამი ხდება ადამიანი და ამ დროს ერთი თვალი მხედველობაც ფაქტიურად არ აქვს. აი ეს შედეგია რა, არ არის სასურველი დაავადება ამ ხრიდან. ქალბატონო თამარ, თუ არის ასე გამოყოფილი კონკრეტულად რისკ ჯგუფები, ვისაც შეიძლება მომავალში განუვითარდეს ეს დაავადება, მიმდინარე დაავადება? ნუ რისკ ჯგუფები ახლა ესე გამოყოფილად არა, მაგრამ მაინც გარკვეულად რისკ ჯგუფში შედიან აი კატარაქტა ადრეულ ასაკში, ეს დაავადება ხომ ასაკობრივი დაავადება, ძირითადად ასაკობრივად იმრავლებს, მაგრამ არის ახალგაზრდა და ან პატარა ბავშვებშიც ეს თანდაყოლილი კატარაქტა და ან ტრავმული კატარაქტა როცა არის, ახალგაზრდა ასაკია შედარებით და აი ეს იწვევს ზუსტად მეორე დაელანებას, თვალის გადახრას გარეთ და მხედველობის უკეთო დაქვეითებას. ეს ერთი ჯგუფი, ანუ დაუშვათ ტრავმა, დიაბეტიც ასევე რისკის ჯგუფი არის და თვითონ ბავშვი თუ დაიბადა ესეთი რა არის გაზარმაცებული თვალი. აი ეს თუ ჩავთვლით რომ რისკის ჯგუფი, თორე როგორც ასეთი რაღაც გამოყოფა რომ რისკის ჯგუფში არის, რომ არ არის ესეთი. თანდაყოლილი შეიძლება იყოს, ხო? დიახ. რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა თავიდან აცილებს, აი პრევენციის მიზნით თუ შეიძლება რამე რომ მოვიმოქმედოთ, რომ თავიდან ავიცილოთ ამ ბლოკის დაავადება? დიახ, პრევენციის მიზანი ერთადერთი და უმთავრესი არის ის, რომ მშობელი უნდა იყოს ძალიან ყურადღებიანი. ბავშვი სანამ გახდება აი 11-12 წლის ასაკამდე, უნდა მიიყვანოს ხშირად თვალის ექიმთან გადამოწმებაზე. გარდა ამისა, უნდა კონტროლდებოდეს ბავშვის ურთიერთობა კომპიუტერთან.
ძილის რეჟიმი უნდა იყოს მოწესრიგებული და ეს არ ამარტო თვალისთვის, არამედ მთელი ორგანიზმისთვის ძილის რეჟიმი ერთ-ერთი უმთავრესი არის. სხვა კიდე რა არ ავიციება. გასაგებია, კომპიუტერით ახსენეთ და მინდა ბოლოს უკვე ჩვენი გადაცემის დასასრულს კითხოთ და აღარჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით, თუნდაც მშობლებს, რომ თავიდანვე უფრო მეტად ყურადღებით იყვნენ ამ შემთხვევაში, ვისაც აქვს ეს დაავადება, მათთვისაც რა შეიძლება რომ გურჩიოთ მათ და ამით შევაჯამოთ და დავასრულოთ გადაცემა. კომპიუტერით აღნიშნეთ და ამაზეც მინდა გავაღაროთ. პირველი დაფუძნება თუ არის ერთ-ერთი თქვა პრობლემა ამასთან დაკავშირებით. ბავშვებში ნამდვილად არის. ბავშვებში ერთ-ერთი მიზეზი და უმთავრესი მიზეზი არის ეს, იმიტომ რომ დღეს ძალიან დამოკიდებულები არიან თანამედროვე ბავშვები ინტერნეტთან. ანუ დამშობლებიც რატომ გაცნეთ ჩვენ იმას, რომ მომდ ბავშვი თანაც იყოს და მიუგდებენ ამ უკაცრავად ამ სიტყვისთვის, ტელეფონს და ბავშვი რამ მდგომარეობაში, ეს უკვე აღარ აინტერესებს მე. აი ეს უნდა გამოერიცხოს პირველ რიგში. მშობელი ძალიან ყურადღებიანი უნდა იყოს იმ ხრივ, რომ აკონტროლებდეს ბავშვის მზერას. აი ფიქსირებული მზერა რანაირი აქვს ბავშვს. აუცილებლად მოატრიალებს ბავშვი თავს, როცა ერთი თვალი გაზარმაცებული აქვს. მხედრული თვალით იყურება, დაუშვათ ტელევიზორისკენ, კომპიუტერისკენ, სათამაშოსკენ. ძილი მოუწესრიგოს აუცილებლად, შეუიღოს კომპიუტერთან, ტელეფონთან ურთიერთობა. პირველი და უმთავრესი ეს არის. ახლა ყვებას და კაი ცხოვრებასაც რა თქმა უნდა აქვს მნიშვნელობა. გასაგებია. უკვე მათ ვისაც აქვთ ეს დაავადება, ამ შემთხვევაში არის რამე რომ ურჩიოთ, ასე თქვა და რეკომენდაციები მიცეთ, როგორ მოიქცნენ. ვისაც აქვს ეს დაავადება, ისე ვიმეორებ და უმთავრესია და იმიტომ ვიმეორებ ამდენჯერ, რომ 6 წლამდე ბავშვი აუცილებლად წელიწადში 4 ჯერ უნდა მაინც დარეგისტრირდეს ოფთალმოლოგთან და ჩაუტარდეს იმას ის გარკვეული მკურნალობა თუ ვარჯიშია თუ რაც ჭირდება აუცილებლად. და იმის მერე თუ არის უკვე ჩამოყალიბებული ეს დაავადება და აღარაფერი აღარ შეიძლება ფაქტიურად რა, ერთადერთი კეთდება კოსმეტიკური ოპერაცია CLM-ზე, მაგრამ უაზრობაა ეს გაკეთებული ოპერაციაც, იმიტომ რომ ზარმაცია თორე და ისე ვიხრება კუნთი რაღაც დონემდე და იმის მერე უკვე რაღაც ოპერაცია აღარ შეიძლება. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ეცადოს მშობელი ამ პატარა ასაკში მიხედოს ამ დაავადებას. გასაგებია. მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო რჩევებისთვის ჩვენი მსმენელისა და მაყურებლისათვის. მე კი ჩვენ მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ თვალის და ერთ-ერთი დაავადება ამბლიოპია და როგორ ხდება მისი მკურნალობა დიაგნოსტიკაზე გადათვლის უნდა მიმართოთ თექნიკებს და რა გართულებებს იწევს დაგვიანებული მკურნალობა. გადაცემის თემარი კი გახლავთ ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე. მადლობას გიხდით თალბატონო თამარ და დაგემშვიდობებით.